დღის პოლიტიკა. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე რადიო სივრცის ეთერში. ჩვენ მაუწყებლობთ გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან და ვაგრძელებთ შუადღის პოლიტიკის მეორე სეზონს. ჩვენი გადაცემის ეს სეზონი, როგორც მოგეხსენებათ, ეძღვნება საქართველოს მე-11 მოწვევის პარლამენტის საქმიანობას და თუმცა, რა თქმა უნდა, ვაშუქებთ მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებსაც და ვცდილობთ ძალიან საინტერესო სტუმრები მოვიყვანოთ. მე გურამ ნიკოლაშვილი გახლავართ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი ამერიკის მისისიპის უნივერსიტეტიდან, ქალაქი ოქსფორდი, და მასთან ერთად შევეცდებით ვილაპარაკოთ აი ყველაზე აქტუალურ საკითხებზე, რაც დღეს ჩვენ ვხედავთ მსოფლიოში და ეს დავარქვით, რომ ეს არის ძალიან შეცვლილი მსოფლიო, რომელიც თითქოს შეიშალა, ხო? პირველ რიგში ყველაზე აქტუალური თემა ეს არის ის საკითხი, რაც პროცესი, რაც მიმდინარეობს ირანის გარშემო. გიორგი ამერიკაში ცხოვრობს, მე საქართველოში, აქ ცოტა განსხვავებულად უყურებთ ხოლმე რაღაცა პროცესს და ძალიან ამ ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდა ესეთი დამოკიდებულება, რომ ვცდილობთ დავინახოთ ხოლმე იმის მიღმა, ვიდრე ეს თითქოს ზედაპირზე ჩანს. იმიტომ რომ მედია გახდა ერთგვარად ცოტა ესეთი ზედაპირული და მანიპულაციის სერიოზული, ესე ვთქვათ, შემცველი. აი მაგალითად, ის რაც ჩვენ ნახეთ, როდესაც 22 ივნისს, რატომღაც სიმბოლურად ამ თარიღზე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკვე პირდაპირ ჩაერთვა იმ ოპერაციაში, რაც ისრაელი აწარმოებს ირანის წინააღმდეგ და დაბომბა მისი სამი ატომური, ესე ვთქვათ, წერტილი. მე მაინც მომეჩვენა, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ ესე არ არის, როგორც ჩანს. ჩემი აზრით, აი რამდენიმე ფაქტორი არის, რომელიც ასევე მედიაში გაჟონა, უბრალოდ ამას დავაკავშირეთ ერთმანეთთან, შეიძლება სხვა სურათი მივიღოთ. პირველი ეს არის რუსეთის მონაწილეობა აი ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ როდესაც შედგა სატელეფონო ზარი პრეზიდენტ ტრამპსა და პრეზიდენტ პუტინს შორის, რომელიც მოყვა რუსეთში უკრაინის მიერ საავიაციო ბაზების თუ თვითმფრინავების დაბომბვას, იქ იყო ლაპარაკი იმაზეც, რომ იქნება ირანის საკითხში რუსეთი ჩართულიყო, გახსოვთ ეს. რუსეთს აქვს მართავს ირანში ატომურ სადგურებს, ბუშერის ატომური სადგური, ერთი რეაქტორი აშენებულია, ორზე მშენებლობა მიმდინარეობს და ვაშინგტონ პოსტმა გაავრცელა პირველად აი ეს ფოტოები, სადაც ჩანს, რომ დაბომბამდე ორი დღით ადრე იყო მანქანები, მოკლედ მიყენებული, რაც ეჭვს აჩენს, რომ შესაძლოა იქიდან ის ატომური მუხტები და ეს ესე ვთქვათ, გამდიდრებული ურანი შეიძლება გატანილი ყოფილიყო. ბუშერში არ ამდიდრებენ, ვერ გაამდიდრებენ. არა, ბუშერი სხვა ტიპის სადგურია, ხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ რუსი სპეციალისტები არიან და მათ რაღაცნაირად ეს აქვთ დამოკიდებულება ამ საკითხთან. და შესაძლოა იყოს, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ შეინიშნება არაფერი თქვათ რადიაციული გაჟონვა ან ასე შემდეგ, რაც აჩენს ეჭვს იმისას, რომ მე მაგალითად მაქვს ესეთი ეჭვი, რომ ეს არის არა ესკალაციის ახალი ფაზა, არამედ პირიქით ტრამპს სჭირდებოდა ერთგვარი სახის შენარჩუნება, რაღაცა პასუხი უნდა გაეცა ისრაელისთვის, მაგრამ ამავე დროს უნდა რომ თან აქედან რაღაცნაირად გამოვიდეს. ეს არის უბრალოდ ჩემი შთაბეჭდილება, რაც მე რჩება და ჩვენ მეც და მსმენელსაც გვაინტერესებს, შენ როგორ უყურებ ამ მიმდინარე პროცესს გლობალურადაც და აი ამ კონკრეტული კონფლიქტის ჭრილშიც. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ეს გამოჩნდება, რეალურად იყო ერთჯერადი აქტი, თუ ეს იყო ესკალაციის ახალი ფაზის დასაწყისი და აქ ძალიან ბევრი სხვათა შორის დამოკიდებულია ირანზე, იმიტომ რომ ირანი ეხა არის, ნუ ზოგადად მძიმე მდგომარეობაში, მაგრამ იმ კუთხით უპასუხოს თუ არა ამერიკის შეერთებულ შტატებს, ირანი არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში, იმიტომ რომ არ პასუხი შეიძლება აი შიდა თვითონ რეჟიმის, რომ აი შიდა მოსახლეობასთან მიმართებაში და ასე ვთქვათ, შიდა პოზიციონირება დაარტყას და პასუხი იწვევს ამერიკასთან ახალ ესკალაციის ტალღას, რომელიც შეიძლება რეჟიმს უბრალოდ გადარჩენად, ანუ არ უნდა აწყობდეს, ხო, ირანს პირდაპირ ამერიკასთან. ამ კუთხით ირანი ძალიან რთულ სიტუაციაშია. რაც შეეხება თვითონ ამ დარტყმებს, ეს დარტყმები ამ ხრივ ბენიამინ ნათანიაჰუს, ასე ვთქვათ, აუხდა, არ ვიცი, 10 არა, ალბათ გვინახავს 95 წლიდან ეს კაცი ამბობს, რომ ირანი ბირთვულ იარაღს ქმნის. ხო და პრინციპში მთელი ცხოვრება ღიად აცხადებდნენ, რომ ჩვენ ამას არ და სხვათა შორის მარტო ბენიამინ ნათანიაჰუ არა, ხო, არაერთი, მე ობამა მახსოვს გაერეს ტრიბუნიდან ამბობდა, რომ ჩვენ ვერ დაუშვებთ, რომ ირანმა შექმნას ბირთვული იარაღი და როგორც ამბობენ, ხო, ყველა ეს all options on the table, ხო, ყველა შესაძლებლობა განიხილება. უბრალოდ ტრამპი აღმოჩნდა პირველი პრეზიდენტი, რომელმაც გადადგა ეს, თქვათ, ყველა შესაძლო ვარიანტიდან მიიღო გადაწყვეტილება სამხედრო კომპონენტის ჩართვის. თუმცა ესეც მხოლოდ მას შემდეგ მოხდა, რაც ალბათ ისრაელმა, ასე ვთქვათ, სრულიად მოასუფთავა ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვაც, აი იქ რაღაცა წინააღმდეგობის კერებით, რაც ტრამპს, ასე ვთქვათ, გაუჩინა და განხორციელდა, რომ არანაირი წინააღმდეგობა იქ არ იქნებოდა. და განახორციელეს ოპერაცია, რომელიც კიდე რა თქმა უნდა უკან დახიეს და რა თქმა უნდა რა გაანადგურეს და როგორ გამოჩნდება. ეხლა პრეზიდენტ ტრამპი აცხადებს, რომ ყველაფერი გავანადგურეთო. თუ ყველაფერი გავანადგურეთ, აბა რაღაცაა ომი, ხო, მაშინ თუ ყველაფერი, რა თქმა უნდა ყველაფერი არ განადგურდა და უკვე ამერიკულ პრესაშიც იწერება, რომ აი ეს ირანს ის გამდიდრებული ურანი 60 და ეგეც საინტერესო საკითხია, ხო? ბუშერს და სხვა, ანუ ობამასთან დადებული ხელშეკრულება და ზოგადად ეხა სამოქალაქო რეაქტორს ჭირდება თუ არ ვცდები, ეხა მე ბირთვული ფიზიკოსი არა ვარ, 3-დან 5%-ამდე. ირანს აქვს და ეს ატომურ საერთაშორისო სააგენტოც აღიარებს 60%-ამდე გამდიდრებული ურანი, რომელიც დაფლული არ იციან ბოლომდე განადგურდა თუ არა და გადაიტანეს თუ არა. ხო არ იკითხვა, რომ აი რა თუნდაც 60%-ამდე ურანი. ზოგადად ეს ბირთვული პროგრამა რა თქმა უნდა ბევრ კითხვას აჩენს თვითონ ირანისთვისაც, ანუ დაახლოებით 10-15 წელია მსოფლიო გემუქრება, რომ დაგბომბავთ. მაგრამ ეს სიჯიუტე რომ გავაგრძე. ხო, მაგრამ ნახე, პაკისტანს აქვს ატომური ბომბი, ინდოეთს აქვს ატომური ბომბი, უკანონოდ ისრაელსაც კი აქვს ერთი ცალი სადაც გადანახული და ჩვენ ვიცით ის დოქტრინა, რაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შეიქმნა და ფილმებიც კი აქვს ამაზე გადაღებული, რომ ის რო ბირთვული საფრთხე არ დადგეს, ამის საჭიროა რომ მოწინააღმდეგეებს ჰქონდეთ, რომ ეს გათანასწორდეს, ხო, თუ ერთს ექნა, შეიძლება გაუჩნდეს სხვასაც. სხვა შორის არსებობს ლეგენდა, რომ საბჭოთა კავშირი, რომელმაც უფრო მეორემ შექმნა ამერიკის მერე ეს ბირთვული ბომბი, ვიღაცები დაეხმარნენ კიდევაც, ნუ ეს ლეგენდებია, იმიტომ რომ ეს გათანასწორებულიყო, მარტო ამერიკას რო ქონდა და ამ დროს არსებობდა იაპონიის პრეზიდენტი, ხვალ რა ვიცი რაში გამოიყენებდა. ლეგენდებიც არის და იქ ხა ამერიკის მარცვლებიც. იდეური კომუნისტებს სხვათა შორის იქ ხა არანაირი ფული იქ არ იყო, იდეური კომუნიზმი, რომ ჩვენ უნდა დავეხმაროთ საბჭოთა კავშირს, ხო? ხო, ეხა ეს იდეოლოგია მე-20 საუკუნეში ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. და ამიტომ მე რაც წავიკითხე, არსებობს ეგეთი ვერსიაც, რომ იცი რა არის, შეიძლება ეს იყოს ტრიგერი ირანისთვის, აი ნახე ჩვენ რა მოგვივიდა და ის კი არა უარი უნდა ვთქვათ, არამედ ირანი, წარმოიდგინე ირანი როგორც სახელმწიფო თავისი რამდენიმე ათასწლოვანი ისტორიით, წარსულით და თვითმყოფადობით და რაღაც განცდით, ხო? და პირიქით უნდა შევქმნათ ნებისმიერ ფასად იმისათვის, რომ ეს თავი დავიცვათ. მეორეს მხრივ, მათ გააჩნიათ ეს აბსოლუტურად ისლამისტური დამოკიდებულება თავის კონსტიტუციით, პრეამბულით და მუქარებით, რომ ვიღაცები არ უნდა არსებობდნენ, რაც იქცა მთავარ გამამართლებელ საკითხად იმისათვის, რომ მას ზეირიში მიეტანათ. ხო, ანუ ეს ორი თემაა მნიშვნელოვანი. ერთი კი, ინდოეთსაც აქვს და პაკისტანსაც, უბრალოდ ისრაელისთვის ეს გვინდა ჩვენ ეს თუ არ გვინდა, ეს არის ეგზისტენციალური საფრთხე. ირანი, იმიტომ კი არა რომ ირანი გამოიყენებს, ჯერ ერთი და ღმერთმა დაიფაროს, ალბათ არ გამოიყენებს, მაგრამ უნდა გვესმოდეს რომ ისრაელი არის საქართველოზე პატარა, ხო? დაახლოებით ქართკახეთის ხელა ისრაელი, ხა კვადრატულ არ დავიწყებ თულას, მაგრამ საქართველოზე პატარაა, ხო? იქ ისიც არ არის რომ ისრაელსაც აქვს, იქ მეორე დარტყმის შანსი რჩება თუ არა და მით უმეტეს იქ თელ-ავივს იქ ძალიან პატარა მონაკვეთში ძალიან ბევრი ხალხი ცხოვრობს. ანუ ეს ირანი, ისრაელი სხვადასხვა პარტიების მეთაურობით და სრული კონსენსუსია ისრაელის პოლიტიკურ სპექტრში, რომ ჩვენ ვერ დაუშვებთ, რომ ირანს ჰქონდეს ბირთვული იარაღი, ხო, რაღაცა მარგინალური პარტიების გარდა სხვა პრემიერ-მინისტრიც რომ მოვიდეს და რაც შეეხება იმას გეთანხმებით, თუ რეჟიმი გადარჩა, თუ და აქ ეს არის დიდი დილემა, იმიტომ რომ კი ბატონო ნათანსაც დაბომბა, ფორდოსაც, იქ არ ვიცი ხა იმ ეკონომისტს ედო რომ ეს ბუნკერის კნეტელი ბომბი ჩადის 60 მეტრამდე და ეს თვითონ ეს გამამდიდრებელი ქარხანა არის 100 მეტრის. ესეც ხო კითხვა, ანუ თუ მშვიდობიანი ურანი, კლდეში რატო კვეთ ურანის გამამდიდრებელ ქარხანას, თუ მხოლოდ მშვიდობიანი მიზნები გაქვს, მაგრამ დააზიანებენ და წლებს გადაწევენ, მაგრამ თუ რეჟიმი გადარჩა, რა თქმა უნდა, სტიმული რომ ატომური იარაღის შექმნან არის და არის მარტივი მიზეზის გამო, ხო? რაოდენაც ოდიოზური და შეშლილი რეჟიმი არ იყოს ჩრდილოეთ კორეაში, ჩრდილოეთ კორეას თქონობით ელაპარაკებიან ზუსტად იმიტომ, რომ ატომური იარაღი აქვს. და მუამარ კადაფიმ, რომელმაც 2003 წელს დახურა ატომური პროგრამა, ნუ შეეშინა ეს სადამის გამო, რა ბედი ეწია მუამარ კადაფის, კი ვიცით. და ის ლოგიკა, რომ ატომურ იარაღი არის, ასე ვთქვათ, სადაზღვევო პოლისი, რაოდენ შეშლილი რეჟიმიც არ უნდა იყოს, თუ ის შეიარაღებულია ბირთვული ქობინით, მას თქვენობით ელაპარაკებიან. ეს ლოგიკა ჩრდილოეთ კორეა ყველაზე კარგი მაგალითია. არსებობს და ბოლო წლების განმავლობაში რასაც თვალყურს ვადევნებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ერთგვარად მეორე მსოფლიო ომის ინსპირირებულ რიტორიკას, იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის ისტორია როცა დაიწერა, ეს დაიწერა გარდა იმისა, რომ გამარჯვებული მხარის მიერ, არამედ შემდგომ ამან აწრეულების განმავლობაში ჩვენ რაღაც გარკვეული იმიჯი ჩამოგვიყალიბა, ხო, იმიტომ რომ ერთ მხარეს იდგა აბსოლუტური ბოროტება, ესია ფაშისტური გერმანია დახატული თავის დანაშაულებით ყველაფრით და რაღაცა ნათელი მხარე, მოკავშირეები, შემდგომ რა თქმა უნდა მოწინააღმდეგე ბანაკი და სულად შეიცვალა ცივი ომის დროს მსოფლიო, რომელმაც ეს გაანადგურეს, რომ კეთილმა გაიმარჯვა ბოროტზე. აი ამ პარადიგმაში ვიცხოვრეთ ჩვენ და როდესაც ბუნებრივად ეს პარადიგმა გადმოვიდა და პუტინი დამტკიცდა ჰიტლერის როლზე, რუსეთი გერმანიის როლზე, ესე ვთქვათ რა, აი ამ ნარატივში და მან ის თავს დაესხა გაუმართლებლად უკრაინას. ერთადერთი რამაც ეს შეცვალა იმისათვის, რომ რიტორიკა დარჩა იგივე, რომ რუსეთი უნდა დამარცხებულიყო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ რუსეთი არის სწორედ ეს ხსენებული ბირთვული სახელმწიფო, რომელსაც მეორე მსოფლიო ომის წესებით ვერ დაუპირისპირდები, ხო? და ზღვარმა გაიარა იმაზე, რომ იცი რა არის, ანუ პროგრამა მაქსიმუმ იყო, რომ მაქსიმუმ შენ უკრაინა უნდა გაგეთავისუფლებინა, აი ამ მოგეგერიებინა მტერი. მაგრამ ნუ ეხა საერთოდ სხვა სიტუაციაა. აი ყურადღების გადატანა კითხვა რაში მდგომარეობს და დღეს ეხა ფოკუსში ირანის საკითხია მოქცეული. და რაღაცნაირად ეხა შეიძლება არავის არ დაავიწყა, მაგრამ უკანა პლანზე გადაიწია რა ხდება უკრაინაში. რუსეთი აგრძელებს არა მარტო დაბომბვას, არამედ უკვე ცოტა ისე განუკითხავად დაბომბვასაც, ისე თავისუფლად ხვდება ეს რაკეტები თუ დრონები საცხოვრებელ კვარტლებს. რა ხდება ღაზას სექტორში? ღაზას სექტორში მე მგონი არ შეწყვეტილა ის ოპერაცია, რაც იქ მიმდინარეობს, ხო? და საბოლოო ჯამში ისრაელმა შეიძლება, რომელიც განზრახვაც ნამდვილად ექნება ირანის მსგავსად, რომ იმას ატომური ბომბი უნდა და ამას უნდა თავის ტერიტორიაზე სრული კონტროლი. სადაც ყველაზე კომპაქტური დასახლება იყო ღაზა, რომელიც ნუ რა მდგომარეობაშია. ანუ ხომ არ შეიძლება ეს იყოს რაღაცა ოპერაცია, რომელიც ყურადღების გადასატანად არის და იმ თავისი ეგზისტენციალური საკითხების, ესე ვთქვათ, მოგვარების მიზნით. ნუ ხო, რამოდენიმე შრიანი კითხვაა. პირველ რიგში ის რომ მედია ყურადღება იცვლება, არ ნიშნავს, რომ აი თქვათ ხო ფრონტის ხაზი ამიტომ არ იცვლება. ხო უკრაინაში ისეთივე სასტიკი ომი მიმდინარეობს, როგორც მიმდინარეობდა. უბრალოდ კაი მაგალითია, როგორ ერთ წუთში შეიძლება უბრალოდ გაითიშოს. და სრულიად ეხა გაზეთს თუ გახსნით ნებისმიერ ონლაინ, მარტო ირანია. შეიძლება ვიფიქროთ, რომ უკრაინას საერთოდ თქვათ რაღაც კი ეხა თუ ჩავსკროლავთ New York Times, ალბათ იქნება იქ რაღაცა ესეთი, მაგრამ თავიდან ბოლომდე ირანზეა და ეს ზოგადად მიუთითებს, რომ ერთია მედია ყურადღება და მედია დღის წესრიგი. და მეორეა, ნუ რეალობა, რომ არაფერი არ შეცვლილა, ხო, ისევ ურთულესი ომია, ყოველ დღე დაბომბვები, რაღაც რუსეთს 3 დონეცკში 3 სოფლის აღება ისევ უჯდება 6 თვე და 30,000 კაცი. და შესაბამისად ეს და ეს სხვათა შორის ეს ბაიდენს ეს დილემა ყოველთვის ჰქონდა და ეს არსად არ წასულა. ხო, ბაიდენის დილემა იყო, რომ ერთის მხრივ უკრაინას უნდა მოეგო ან ეიძულებინა რუსეთი მშვიდობას, მაგრამ მეორეს მხრივ უკრაინას ისე უნდა მოეგო, რომ არ გაზრდილიყო ბირთვული ომის საფრთხე. და ამას ხო შეიძლება ესე არ ამბობდნენ, მაგრამ ყველა ნაბიჯი იყო აქეთკენ მიმართული, რომ აი ეს კილომეტრაჟის დათვლა, რომ ამ რაკეტას აქეთ ვერ ისვრით, ამას არ მოგცემთ, ამას მოგცემთ. ეს იყო მუდმივად, ანუ თამდევი საკითხი იყო, რომ ჩვენ ვერ გავზრდით ბირთვული ესკალაციის საფრთხეს. ხო, იქაც იყო, რომ აი თქვათ თუ ჩახვალთ ყირიმამდე, მერე იქ რაკეტას დავაყენებთ, მაგრამ ყირიმში ვერ შეხვალთ. სულ იყო ეს საფრთხე, რომელსაც რა თქმა უნდა, ანუ არცა ეს არის დილემა, რომელსაც ახლა ბაიდენიც ვერ გადაწყვეტა, იმიტომ რომ გადაწყვიტო, რომ თან ქვეყანამ უნდა წააგოს ისე, რომ მან ბირთვული იარაღი არ გამოიყენოს. ეს ძალიან რთული საკითხია. რაც შეეხება ახლა ღაზას და ისრაელს და ირანს და რატო გადაწყვიტა ისრაელმა ეს ოპერაცია. პრაქტიკულად ცოტა შორიდან რომ დავიწყო, ჰამასის აზგარდაცვლილი ლიდერი იაჰია სინვარი ამ პერსპექტივიდან ჩემი აზრით გამოდგა გავრილო პრინციპი, იმიტომ რომ გავრილო პრინციპმა ხო პირველი მსოფლიო ომი დაიწყო, შესაბამისად მეორე და ასე შემდეგ. იაჰია სინვარმა დაღუპა ღაზა, თავისი თავი ღაზა, როგორც ირკვევა ხასან ნასრალა, ჰეზბოლა და უკვე ირანის ჯერი დადგა. პრაქტიკულად ეს ხა ამდენს ისიც ვერ გათვლიდა, მაგრამ 7 ოქტომბერმა ისრაელს, რა თქმა უნდა, სამხედრო ოპერაცია დაიწყო ღაზაში და ასევე ამ 7 ოქტომბერმა და შემდგომმა ქმედებებმა დაამტკიცეს ერთი რამე, რომ აი მსოფლიო პოლიტიკაში არსებული დაშვებები, რომელიც ხანდახან ჭეშმარიტებას უტოლდება ხოლმე, რომ აი ხეზბოლას ვერ დაარტყავს ისრაელი, იმიტომ 600,000 რაკეტა მოფეს. სად იყო? სად გაქრა ეს 600,000 რაკეტა? ირანს ვერ დაარტყავენ, მესამე მსოფლიო ომი დაიწყება. ნუ ჯერჯერობით არ დაწყებულა, ხო? აი ეს დაშვებებიც ბენიამინ ზოგადად გააცამტვერა და ზოგადად კაი მაგალითია, რომ პოლიტიკაში ესეთი დაშვებები ზოგადად მანამდეც 95 ან მეტი პროცენტი უმადური საქმე სპეციალისტების იძახდა, რომ ანუ უბრალოდ რომ რაციონალურად ვითვლიდით და არა, რუსეთი ვერ დაიწყებს ომს. ხო, არა, რუსეთი ვერ დაიწყებს ომს. მერე აქაც ხო იყო იგივე რუსეთ-უკრაინის ომში რამდენი ტალღა გვახსოვს, რომ ხან იყო რომ რაკეტები გაუთავდებათ, ხან პირიქით რომ უკრაინა ყირიმამდე ჩავა, ვერც ერთი დაშვება ვერ გამოდგა. ზოგადად ეს პროგნოზირება უბადური საქმეა და აქაც ღაზას შემდეგ ესე იგი ისრაელმა გაანადგურა, ხო, ეხა არსებობს ხეზბოლა, ეხა წინააღმდეგობას ბოლომდე ვერ ამოძირკვა, რა თქმა უნდა, ხეზბოლა ლიბანში არსებობს, მაგრამ უდასუსტებულესი ეს 600,000 რაკეტა არ ვიცი თუ არსებობდა საერთოდ, რაც არსებობდა საცავშივე ააფეთქეს და ამითი ირანს ერთი საცეცი მოკვეთეს, ხო? პრაქტიკულად ირანის ერთ-ერთი შემაკავებელი ფაქტორი იყო, ჩვენ თუ დაგვესხვებით, წამოვა ცეცხლის წვიმა ლიბანიდან. ლიბანი ნეიტრალიზირდა, რა წამს ლიბანი ნეიტრალიზირდა და ხუსიტები, ეგ სხვათა შორის მეორე კაი მაგალითია, რომ 2015 წლიდან იემენს ბომბავენ, ხო, ეხა რა დარჩა და ქოლერა და ეპიდემია, მაგრამ რეჟიმს ვერ საჰაერო დაბომბებით თუ ადგილზე რაღაცა ან ჯარი უნდა შევიდეს, ან რაღაცა შეიარაღებული ოპოზიცია ყავდეს. ესე ხა შახიშვილის გამოსვლებით რეჟიმი ვერ ყველა ცუდი მაგალითი ავღანეთისაც შევიდნენ და ყველაფერი იქნეს, მაგრამ ერთ დღეში დაბრუნდა თალიბანი. ამიტომ ის რომ ხა იემენში რა თქმა უნდა შია და დიდი ფული ალბათ იემენს არ აქვს, მაგრამ ხანდახან ბენ-გურიონს ხვდება ის ბალისტიკური რაკეტა და ის რომ ხა დაბომბებით რეჟიმი შეიცვლება, მე ამას ძალიან სკეპტიკურად ვუყურებ. მით უმეტეს ეხლა ჯერ ეს ერთი ესეც ის კაცმა არ იცის სოფლიოში ნებისმიერი დიქტატურა კი ძალმომრეობასაც ემყარება, მაგრამ რაღაცა შიდა ლეგიტიმაცია არის. ის რო ხა თეირანში თქვა არ მოსწონდეს კონსერვატული სოციალური პოლიცია, მე მგონია რომ რა თქმა უნდა ირანის რეჟიმი რაღაცა შიდა ლეგიტიმაციასაც ემყარება. შეუძლებელია ხა მარტო პოლიციას ემყარებოდეს, ეგ არ ხდება არ ჩინეთში და არ ვიღაც ჩრდილო კორეა ცოტა განსხვავებული და არც კუბა. ხო და ეხა რო გბომბავენ ძალიან რთულია ეხა რომ ისრაელის პრემიერ-მინისტრის დაძახილზე რო გბომბავენ თან გამოხვიდე მიტინგზე. მით უმეტეს ამერიკის პრეზიდენტი როცა წერს რომ ეხა დატოვეთ ქალაქი. აი ვინ როგორ ორგანიზებული ოპოზიცია არ არის. უცხოეთში კი ბატონო, მაგრამ ის შახიშვილიც სამწუხაროდ ეხა ძალიან მარგინალიზებულია და მე მგონი ისრაელს ღიად დაუჭირა მხარი თან შახიშვილმა და ეხლა შიდა ლეგიტიმაცია მოსახლეობის უმრავლესობას მამამისი არ ახსოვს, არც ცუდად და არც კარგად. ხო და შესაბამისად ესე იგი ირანის ჯერი დადგა. ეგ ხა რეალობა რა წამს ლიბანის საფრთხე ნეიტრალიზირდა. ჩვენ რო ეხა ისრაელის გენშტაბში ვიჯდებთ, ეს არის მართლა როგორც იტყვიან თაობაში 10 წელიწადში ერთხელ შანსი. და რამოდენიმე დარტყმების დროს საჰაერო თავდაცვა გაუნადგურეს და დროის ამბავი იყო ტრამპის მოსვლის შემდეგ, მით უმეტეს, რომელიც გაცილებით პრო ბაიდენის პროისრაელი იყო, უბრალოდ პრო ბიბისთან ნეთანიაჰუსთან გაცილებით უკეთესი ურთიერთობა აქვს, ხო და გაცილებით ესე ვთქვათ, იქ ბაიდენი მაინც ცდილობდა, რომ აი ხა ის ნაკლებად დაარტყით, იქ მეტი ჰუმანიტარული დახმარება შეუშვით და ასე შემდეგ, ხო? დადგა ასე ვთქვათ ირანის ჯერი და ეს უბრალოდ დროის ამბავი იყო იმ კუთხით, რომ ისრაელს ეს გადაწყვეტილი ქონდა და ასევე ის დაშვება ხო ქონდა ჩვენ ბევრს ქონდა გაზეთებშიც რომ აი ვერ დაარტყავს ამას რა მოყვება ჰორმუზის სრუტეს ჩაკეტავს ირანს ბალისტიკური რაკეტები აქვს როგორც აღმოჩნდა და როგორც ამას მაო ძედუნი იძახდა ქაღალდის ვეფხვი ხო ხანდახან სახელმწიფოები არიან ქაღალდის ვეფხვი 90 მილიონიანი ქვეყანას გაუნადგურეს საჰაერო თავდაცვა და რა ვიცი ახლა მე ხა ცოტა დილეტანტურად გამოდის, მაგრამ 4 ბირთვული ობიექტი რო გაქვს დასაცავი და პრაქტიკულად ვერაფერს ვერ იცავ, ხო, ჯერჯერობით. და ის ბალისტიკური რაკეტებიც კი ბატონო რაღაცები ისრაელადაც აღწევს, მაგრამ ყოველი ზალპით ირანს უთავდება ეს მარაგი და ირანი სტრატეგიულად იზობავს, იმიტომ რომ ვინც ახლა ამერიკელებს უნდა უპასუხონ და აღდგენის შანსიც მაინდა-მაინც არ ვიცი ახლა რა ქარხნები და რა ინფრასტრუქტურა დარჩა. შესაბამისად, აქაც ბენიამინ ნეთანიაჰუმ, ასე ვთქვათ, გააცამტვერა ერთ-ერთი დაშვება, რომ ახლა 90 მილიონ ქვეყანას როგორ დაარტყავთ, მესამე მსოფლიო ომი დაიწყება. დაარტყა და ჯერჯერობით სწორედ გათვალა და არათუ სწორედ გათვალა ის რომ ამერიკელები ჩაერთვნენ ამ საკითხში. ესეც ბენიამინ ნეთანიაჰუს გამარჯვებაა, იმიტომ რომ ისრაელი აი ეს ფორდოუს ქარხანას უბრალოდ ისრაელს არ აქვს არც რაკეტები და არც თვითმფრინავი, რომ ის დაბომბოს. შესაბამისად ამ კუთხით ბენიამინ ნეთანიაჰუს ბრწყინვალე სტრატეგიული კომბინაცია გამოუვიდა. და რას თავარი აღმოაჩნდა საუკეთესო შესაძლებლიდან პარტნიორი დონალდ ტრამპი, რომელმაც წინა კადენციისას ჯერ დიდი ხნის დაპირება, რომ დედაქალაქს ისრაელში გადავიტან, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულია ხო ეს ებრაული ლობი ამერიკაში და იქ მუდმივად პოლიტიკოსები ამას პირდებიან და ეხლა კი ჩაერთო თქვათ იმ ოპერაციაში, რომელიც ესეთი ეგზისტენციალური მნიშვნელობის აღმოჩნდა ისრაელისთვის. მაგრამ რომ დაუბრუნდეთ ყურადღების საკითხს, იმ გაზეთებს პოლიტიკოსებიც კითხულობენ და თავის ყოველდღიურ დღის წესრიგს სწორედ აი მედიის მიხედვით აგებენ, ხო, თუ მედიაში ყურადღება სუსტდება, ეს აუცილებლად აისახება პოლიტიკას. მით უმეტეს, რომ ამას წინ უძღოდა უკვე კონკრეტული ნაბიჯები. 20,000 რაკეტა, რომელიც გადამისამართდა უკრაინიდან ისრაელში, ხო, რაღაც მხარდაჭერის კუთხით თავიდან. ეს რაღაც გვახსოვს. ანუ შენ თვლი თუ არა, რომ 2022 წლის 24 თებერვალი იყო ესეთი სერიოზული, ანუ ძალიან გლობალური მასშტაბის ცვლილება და რომ ჯაჭვური რეაქცია სწორედ აქედან დაიწყო. როდესაც რუსეთმა დაიწყო ეს ომი, რაღაცნაირად შეიცვალა მსოფლიოში ვითარება და ყველა ქვეყანამ გადმოიღო თავისი დღის წესრიგი, გაააქტიურა. სწორედ მაშინ დაიბრუნა აზერბაიჯანმა ყარაბაღი. სწორედ გასაგებია, რომ ეს ტერაქტს მოყვა ისრაელის ოპერაცია, მაგრამ ის ტერაქტიც კაცმა არ იცის რამდენად იყო ინსპირირებული აი ამ შეცვლილი ვითარებით, ხო? ანუ ეს გააქტიურდა მთელი ეს ფაზა იმ რაღაც საკითხების, დაგროვილი პრობლემების, თითქოს ყველამ დრო იხელთა იმისათვის, რომ რაღაც შესაძლებლობის ფანჯარა გაიხსნა და მოდი ვისარგებლოთ. ეს ყველაფერი ჩვენ გვაძლევს აი ამ აბსოლუტურად შეცვლილ მსოფლიოს. უფრო გლობალურად როგორ ხედავ, რომ ვთქვათ, მესამე მსოფლიო ომი ამ ყველაფერს დაერქმევა თუ არ დაერქმევა, როდის დამთავრდება, რანაირი შეიძლება იყოს ის მსოფლიო, რაშიც ჩვენ აღმოჩნდებით. ფაქტია, რომ ეს ისეთი აღარ არის, როგორც იყო 2022 წლამდე. ალბათ არ დაერქმევა მესამე მსოფლიო ომი. ნახოთ. ხო, პირველ მსოფლიო ომსაც დიდი ომი ერქვა სანამ. ხო, პირველ მსოფლიოს იმიტომ დაერქვა, რომ მეორეს დაერქვა და მეორე დაერქვა, რომ მორჩა მერე. ხო, რაც შეეხება ჯერჯერობით რაც ჩანს, ეს არის აი ეს პერმანენტული ესკალაციებისა და ძალადობის სხვადასხვა კერების გაჩენა, ხო? უკრაინა, ეხლა ირანი, ხო, ეხლა კავშირში ყველაზე მძიმე ვითარება არის უკრაინაში, იმიტომ რომ რუსეთი აშკარად არ აპირებს იქ სადაც ამდენი სისხლი დაღვარა, იმის რამენაირად დაწვევს. ხო, ეხლა ცოტა ლირიული გადახვევა, მაგრამ ანექსიაზე. რაც თქვათ ბატონმა მედინსკიმ სტამბულში ჩაიტანა და ეს თავისივე წყაროებით გამოაქვეყნეს, არის შემდეგი, რომ ან ხო ვიომებთ, ან იმ 4 რეგიონს დაგვითმობთ. და ნუ მან ეხლა უკრაინის მხრიდან ლოგიკური პასუხია, რომ თქვენ 3 და 4 წელი გჭირდებათ, რომ ქალაქის ნახევარი და რაღაც 4 სოფელი აიღოთ და ეს არის უკრაინის ყველაზე გამაგრებული პოზიციები, ხო? დაახლოებით ასევე ისტორიულ ჩეხოსლოვაკიას როცა სუდეტები დაათმობინეს, ის მარტო ის ხო არ იყო, რომ გერმანული სუდეტები იყო ყველაზე გამაგრებული ნაწილი ჩეხოსლოვაკიის საზღვარში და პრაქტიკულად მოტიტლებული დატოვეს და იგივე ახლა უკრაინამ რატომღაც რომ ევაკუაცია მოახდინოს იქ დონეცკის აგლომერაციის და ასე შემდეგ, იქით ესეთი პოზიციებიც არა აქვს და ადამიანი ითხოვს, რომ რასაც მე 3 წელი ომით 100,000-ობით რუსი ჯარისკაცის ფასად ვერ მივახციე, დატოვეთ ან ვიომებთ. ხო და ეს რა მოთხოვნა ეხლა, ეს არის კაპიტულაცია. და ამაზე მიიღო ცინიკური პასუხი, ვიცი, ჩვენ 721 წელი ვეომეთ. ხო, და ჩვენ გავაგრძელებთ. ვიომებთ. ხო და შესაბამისად ესეც ხო გამოჩნდა, ხო? იყო ლაპარაკი, რომ არ იქა ეხლა ბაიდენი და ენტონი ბლინკენი მაინდამაინც მშვიდობაზე არ მუშაობენ და ეს კაცი უფრო მშვიდობას დაამყარეს. კი ბატონო, რიტორიკულად ნამდვილად შეიცვალა და კი ბატონო, ამ კაცის წყალობით დაჭდნენ სტამბულში რუსეთი და უკრაინა 3 წლის შემდეგ. თუმცა რეალური და იმიტომ რომ ეს ურთულესი ომია და მართლა იმ ტვიტერის სტატუსებით ვერ დამთავრდება, ხო? რაზეც შენ თანხმდნენ, იყო ცხედრების გაცვლა და რაღაცა ჰუმანიტარული დერეფნები. ცეცხლის შეწყვეტაზეც კი ვერ თანხმდებიან. იმიტომ რომ ის კაცი ცეცხლს არ წყვეტს, უკრაინა უკვე თანახმაა ცეცხლის შეწყვეტაზე დეკლარირებულად, მაგრამ პუტინი არ წყვეტს, მაგრამ რამდენი წლის წინ ისიც გვახსოვს, ხო, იყო ლაპარაკი, რომ ვერ შევწყვეტ რუსეთთან ცეცხლს, იმიტომ რომ რუსეთი მერე გადაიარაღდება. ეს არგუმენტი, ნუ ახლა ტრამპის მერე ცოტა მოიხსნა, მაგრამ რეალურად ცეცხლი არ წყდება და და მიუხედავად ამ დეკლარაციული განცხადებებისა და რასაც არ ვიცი პუტინი ტრამპს უყვება, ის ცეცხლი არა, ცეცხლის შეწყვეტა უნდა, ოღონდ უნდა აი იმ პირობებით, რაც მედინსკიმ წარადგინა და ამ პირობებს უკრაინის ვერც ერთი პრეზიდენტი ვერ. კიდე გარდა იმისა, რომ ჩვენ ძალიან დიდხანს ვიომებთ ეს უთხრეს, მათ უთხრეს სხვა რამ, რომ გადაწყვეტილების მიღების დროში ხართ შეზღუდული რა, თუ თქვენ ეხლა ვერ გვაგწვენთ პასუხს, შემდეგ რაუნდზე ეს გაიზრდება ჩვენი მოთხოვნა რა და ესე მუდამ, ხო? ანუ არის ესეთი ერთგვარი რაღაც ცოტა პოკერივით მიდგომა, ეს ფსონი მუდმივად იზრდება. ოღონდ იცი რა არის, ყველა წინააღმდეგობრიობის მიუხედავად ამერიკის პრეზიდენტი მაინც ბიზნეს სამყაროდან მოდის და პრაგმატული ადამიანია და ის ხვდება რომ არსებობს რაღაცა მოცემულობა, ხო, ან მოლაპარაკება გაიჭედა. იქ აი ამ პოზიციებით არ ლაგდება. ესე იგი რა უნდა მოხდეს, სტატუს კვო უნდა შეიცვალოს. ყველაფერს ღიად არ იტყვი, მაგრამ არსებობს ერთგვარი ქცევა. ანუ იმისათვის რომ იყო ჩვენ დავინახეთ ვერბალური ზეწოლა უკრაინაზე, ამის გამო გადარდგა უკრაინაში ამერიკის ელჩი, ის ბრიჯიტ ბრინკი, რომ ჩემთვის მიუღებელია რომ მსხვერპლ ქვეყანას მეტი ზეწოლას უწევს ჩემი მთავრობა ვიდრე აგრესორსო. ანუ ეს დადასტურებული ფაქტია, ხო, რომ ეს ამერიკა ცდილობს უკრაინა დაიყოლიოს რაღაც პირობებზე ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ თუ ეს მაინც არ გამოდის და ევროპის დიდი მხარდაჭერა აქვს უკრაინას იმ პოლიტიკაშიც ატარებს, მაშინ ამერიკა ცვლის უბრალოდ მიდგომას, ისე რომ არ იძახის. აღარ მონაწილეობს რამშტაინის შეხვედრაში, ყოველ შემთხვევაში არ აქტიურობს. რაღაცა შემცირდა სამხედრო დამხმარება, გადამისამართდა სხვაგან. ეს ხო აისახება. ჩვენ შეიძლება ერთვიანერ დღეს, რა ის დიდი საფრთხეც არსებობს, ვიხილოთ ფრონტის ჩამოშლა. ეხლა კი ძალიან დიდი მსხვერპლი უჯდება, იმიტომ რომ გამაგრებულ რაიონს ესხმის, ვთქვათ, რუსეთი თავს, მაგრამ ერთი თუ მაგალითად საქართველოს მაგალითია, კარგი, სოხუმის დაცემამ გამოიწვია მთელი აფხაზეთის დაკარგვა. სოხუმიდან საზღვრამდე, ანუ ენგურამდე არის 100 კილომეტრი ლამეს, ხო ხდები, მაგრამ ეს მე ერთიანად დაიკარგა ეს ყველაფერი, ხო? ანუ აღარაფერი აღარ დარჩა იქიდან. ხო, აქ კითხვა რამდენად შეამცირებს ამერიკა უკრაინის დახმარებას თუ შეამცირებს. შეიძლება ოდნავ შემცირდა, მაგრამ ჯერ თვისებრივი შემცირება ჯერ არ გვინახავს, ხო? ესეც საინტერესოა, ბევრი ელოდა ტრამპისგან თვისებრივ შემცირებას. თუმცა ეს ტესტი გამოჩნდება მალე, იმიტომ რომ ბაიდენის დახმარების პაკეტი ილევა. ეხლა მე ზუსტი თარიღი არ ვიცი, მაგრამ ის პაკეტი გამოილევა და დადგება ახალი კონგრესის წინაშე მოცემულობა, რომ მათ უნდა ან მიიღონ, ან არ მიიღონ, არ ვიცი ახლა როგორ გაწყვეტდება უკრაინის სამხედრო დახმარების რაღაცა პაკეტი მაინც უნდა მიიღონ. მე ვარაუდობ, რომ ეხლა მთლიანად ეხლა რო არ მიიღონ, არ გამოვა. წინაზე გვახსოვს, რომ 6 თვე იყო მძევალი ეს უკრაინის დახმარება, თუ გახსოვთ, დეკემბრიდან რო დაიწყო, აპრილამდე იყო მძევალი, იქ რესპუბლიკელები ითხოვდნენ სამხრეთის საზღვარის რაღაცა გამკაცრებას, რაღაცა რუბიოსაც კი არა აქვს მიცემული უკრაინის დახმარებაზე და თქვა რომ იმიტომ რომ იქ სამხრეთის საზღვარის ამბებიოდა. ეხლაც ეს საკითხი დადგება. ეს იოლის საკითხი არ არის ამერიკის შიდა პოლიტიკაშიც, იმიტომ რომ დემოკრატები ერთიანად პროუკრაინულ პოზიციაზე არიან, თუმცა აი რესპუბლიკურ პარტიაში არის საკმაოდ განხეთქილება, როგორც ირანზე სხვათა შორის. ეს საკითხიც რო შემოვიტანოთ, ტაკერ კალსონი, სტივ ბენონი, აი ეს ულტრატრამპისტული ბანაკი არის კატეგორიული წინააღმდეგი ამ ინტერვენციის, იმიტომ რომ ისინი მართლა ანუ ეწინააღმდეგებიან ინტერვენციონიზმს, ეწინააღმდეგებიან ბუშის პოლიტიკას და მიაჩნიათ, რომ ეს იყო დამღუპელი და ტრამპი ამას აცხადებდა. რამდენიმე დღის წინ ჯეი დი ვენს მოუწია კიდევაც ერთგვარი თავის მართლება ტვიტერზე, როცა დაწერა, რომ იცით რომ მე ზოგადად მიაჩნია რომ დამღუპელი იყო ის საგარეო პოლიტიკა რაც 20 წელიწადი ამერიკა ატარებდაო, მაგრამ ეხლაო პრეზიდენტ ტრამპს უნდა მივცეთ შესაძლებლობა რომ ის გადაწყვეტილება მიიღოს, რომელიც ის თვლის საჭიროდ, ანუ ერთგვარად ხარი დაუჭირა ტრამპს, მაგრამ ჯეი დი ვენსიც ეხლა უფრო იქით ისეთი ბანაკია მაგა უმრავლესობა. ხო, ანტიინტერვენცია, ხო, ესეც მნიშვნელოვანი საკითხია, რომ აი ეხლა რასაც იძახით დასაწყისში დამავიწყდა მაგის დამატება, რომ ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც მგონია, რომ ეს იყო უფრო ეს ლოკალური ოპერაცია და არა რაღაც უფრო დიდი წინაპირობა, არის ეგ ფაქტორიც რა, სადაც ტრამპი ეტყოდა, რომ ეს საჭიროა რომ გავაკეთო, მაგრამ ეს არის არა დასაწყისი პირიქით, არამედ დასასრული იმისთვის, რომ მე შემიძლოს გამოვიდე საიდანღაც. იგივენაირი მსგავსი რამ გათამაშდა, როცა უკრაინა ბოლოს აიძულა რაღაცა რომ წამოეღო ხელი მოაწერინა იმ ყბადაღებულ მინერალების შეთანხმებაზე, რომელიც იმის მერე არც არავის აღარ გახსენებია, მაგრამ ქაღალდს ფასი აქვს, ის სადღაც დევს, ეს რაღაც გარკვეულ მანდატს ამერიკას ანიჭებს საომავლო მოლაპარაკებაში. ანუ ის ცდილობს ბევრი სულით ბოლოს რაღაც კონფიგურაციამდე მივიდეს. კი ბატონო, ეს დაბომბვა თუ ერთჯერადი აღმოჩნდა საკმაოდ წარმატები გაიყიდება, ის უკვე ამბობს რომ მან გაანადგურა ირანის მართული პროგრამა, რომელსაც ამერიკის 4 თუ 5 პრეზიდენტი ვერ მოერია. ეს შეიძლება ეხლა გაანადგურა თუ ვერა ეს უკვე სხვა საქმეა, მაგრამ ფაქტია რომ ძალიან მნიშვნელოვნად დააზიანა, იმიტომ რომ ეხლა ის რაც ურანი გამოიტანო იმისათვის რომ მერე უბრალოდ რადიაციული გაჟნვა არ მოხდეს, ის მთელი როგორ არის ფასილიტი ქართულად, ანუ მთელი ინფრასტრუქტურა რაც არსებობს, ეხლა ეს რო ზიანდება, ესე ადვილი არ არის. არა, ნამდვილად და უკან დახიეს. თუმცა ეს არის ერთჯერადი თუ არ გამოჩნდება. მაგრამ ვიცით რა პრეზიდენტ ტრამპის ასე ვთქვათ ესეთი იდეოლოგიური მიდრეკილება დარწმუნებულება რომ სახმელეთო ოპერაცია არ ეს სამხედრო თვალსაზრისითაც ახლა ნამდვილად ესეთი იოლი არ იქნება ერაყმა და ავღანეთი გუშინ მორჩა და ეხლა ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხო იგივეა, კი ბატონო, თეირანს აიღებს ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ აი მერე რა ხდება თუ რომ თეირანს როგორ აიღებს? ანუ ეს წარმოგიდგენთ რამხელა დაბომბობს, ანუ ღაზა პრაქტიკულად და ის რაც ხდება უკრაინაში, ეს გახდა თანამედროვე ომის ფორმატი. ანუ სრული განადგურება რაღაც ძალიან ლოკალური ადგილების ძალიან დიდი მსხვერპლით. არა, მე ვამბობ, რომ სამხედრო თვალსაზრისით აიღებს, მერე როგორც ბაღდადი აიღო, მაგრამ ამას მშვიდობა არ მოუტანია და მერე უფრო დიდი მსხვერპლი მოყვა. ნუ ეგრე ბელგრადიც აიღეს თავის დროს. არა, ბელგრადში ხო შეჭრა არ იყო. კი ბატონო, ანუ ამას ვამბობ, რომ სამხედრო თვალსაზრისით ამერიკას ნებისმიერი ამოცანის მეტნაკლებად განხორციელება შეუძლია, მაგრამ მეორე დღეს რა ხდება, როცა აქ იწყება უკვე პარტიზანული ომი, ეს არის ძალიან რთული და ეს დამტკიცდა, რომ რთულია, როდესაც და მიზანიც არა გაქვს. რა იყო ხა ბოლოს მიზანი ავღანეთში ძალიან რთული იყო განსაზღვრა, ხო? რაღაცა სახელმწიფოებრივი შენებლობა, რომელიც არ გამოვიდა. ერაყშიც რთული აღმოჩნდა, ხო? და რაც თავარია, მერე სადამის რეჟიმის ჩამოგდებამ წარმოშო მთელი ის აისისები და უბედურება, რაც და უამრავი სამხედრო ადამიანი რჩება ფუნქციის გარეშე და იწყება თვითშემოქმედება. ხო, ეს კისინჯერს მაკუთხით არა, მაგრამ ნათქვამი აქვს რომელიღაც ქვეყანაზე და ეს შეიძლება რომ რაღაცას რო იძახიან, ანუ რამდენი დღე უცხოვრია ვთქვათ ირანს დემოკრატიის ქვეშ, ხო? რო დავთვალოთ 3000 წლიდან, ალბათ არ ვიცი, აი 79 წლის იან შაპურ ბახტიარი რო იყო პრემიერ-მინისტრი თვე და 10 დღე, შეიძლება ეს იყო დემოკრატია, ანუ ხა ეს ამას არ აცხადებენ გაზეთები, მაგრამ ხანდახან Facebook-ზე მხვდება, რომ აი ხა დემოკრატია დამყარდება ირანში და რაღაცა და ეს ხა სასაცილოა, ერთი კუთხით არსად ეს რეჟიმი არ მიდის და მეორე რამდენიმე ფოტო არის შემორჩენილი. ეს რეჟიმიც რო დაემხოს, არანაირი ვარიანტი არ გვაქვს, რომ დემოკრატია დამყარდეს. მეორე საკითხია კიდე ეს ექსტრაპოლაცია რამდენიმე ფოტოზე დაყრდნობით 40 წლის შემდეგ თუ 45 წლის შემდეგ ადამიანი თვლის, რომ იქ არსებობდა რაღაცა სამოთხე ლიბერალური და შემდეგ მოვიდნენ ეს ჩალმიანები და აიათოლები და ყველაფერი შეცვალეს, ისე რომ 90 მილიონ ადამიანს არავინ არაფერი არ კითხა, ხო? ის რომ თქო თეირანის უნივერსიტეტში დადიოდა 60-იან წლებში, როცა მთელ მსოფლიოს მინიკაბა ეცვა რამდენიმე სტუდენტი, ეს არის გადატანილი მთელ ირანზე ეს იმიჯი, ხვდები? და ესეც კი ბატონო, ეგრეთ იყო რაღაცა პრობლემაა თანამედროვეობაში შახის დროს ეს აი ვთქვათ ეს ჩაცმულობა რა თქმა უნდა უფრო ლიბერალური იყო, მაგრამ არანაირად ეს არ ნიშნავდა რომ რამენაირად შახი დემოკრატია იყო, ხო? და რევოლუციაც იმიტომ მოხდა სხვათა შორის, რომ ისლამისტურის გარდა უდიდესი სეკულარული წინააღმდეგობა იყო, როგორც მემარცხენეების, ასევე ლიბერალების შახის მიმართ, იმიტომ რომ მოჰამედ რეზა ფეხლევი სამწუხაროდ ეხა შეიძლება ამათ მაჯობეს, მაგრამ ძალიან ავტორიტარული მართველი იყო და სავაკი და საიდუმლო პოლიცია და ირანის დღევანდელი რეჟიმის ლეგიტიმაცია ყველაფერთან ერთად აემყარება ამას, რომ ჩვენ დავამხეთ პროამერიკელი დიქტატორი და დღემდე ხო ის ევინის ციხეა თუ დამავიწყდა ციხის სახელი, სადაც ექსკურსიაზე დაყავთ ბავშვები სავაკის წამების. რა თქმა უნდა ეს არ გამორიცხავს, რომ ერთ სტატია იყო, სხვათა კომუნისტი აქტივისტი იყო, რომელსაც ეწერა, რომ შახის დროსო მე და ალი ხამენეი ერთ საგანში ვიჯექითო და მერე ალი ხამენეი მე ჩავსვაო, ხო? ანუ ეს რა თქმა უნდა არ იცვლება, ხო? მოვიდა ისლამური ყველა რევოლუციის თანდევი პროცესია ეს. ხო. და რა თქმა უნდა ეხა ვიცით რა ირანი ალბათ სავაკის მეთოდებსაც იყენებს, რა თქმა უნდა. თუმცა ეს ლეგიტიმაცია და ეს სახე რომ ის ექსტრავაგანტული და ბანკეტებში GDP-ს 30% და ასე შემდეგ. თუმცა კი ბატონო, რა თქმა უნდა, იმ რაღაც მორალის თვლით თეირანი რა თქმა უნდა უფრო ასეთი გახსნილი ქალაქი იყო და ეს ვესტერნიზაცია დემოკრატიის გარეშე ეს ქონდა, ხო? დაახლოებით, რა ვიცი ხა, ნუ პეტრე პირველმაც რა ქნა, ხო, აღმოსავლეთის დესპოტიას ჩააცვა გერმანული კოსტიუმი, თორე იქ რამე შეიცვალა რუსეთში, ბატონყობა გაუქმდა თუ ხალხს არ როზგავდნენ თუ რამე და შვილი წამებით მოკლა რეალურად, ხო? დაახლოებით ეგ მიდგომა იყო, ხო, ვესტერნიზაცია დემოკრატიის გარეშე. მაგრამ ეს პროექტი დაემხო. დაემხო არა მარტო იმიტომ რომ უდიდესი შიდა წინააღმდეგობა იყო ირანის რევოლუციის სახით, არამედ იმიტომ რომ არავინ არ იბრძოლა ამ რეჟიმის დასაცავად. ეს უკუ რეაქციასაც იწვევს შემდეგ ეს ვესტერნიზაცია იმ დემოკრატიის გარეშე და იმიტომ ჩანს რომ მერე შენ თითქოს დემოკრატია არა გაქვს, ანუ რეალურ ცვლილებას ვერ იღებ, გარეგნულად ყველაფერი იცვლება და გონია რომ ირანელობას, ქართველობას, რუსობას კარგაო, რაღაც ეგ იდენტობის კრიზისი დგება ერთგვარი და შემდეგ ეს ნოყიერ ნიადაგს ქმნის სწორედ იმის, რომ მერე იღებ აი ეს იდეოლოგიურ მოცემულობას. წინააღმდეგობა ირანში და აიათოლა ხომეინის მხრიდან როგორც ვიცით ხო, ანუ ეს ქადაგებები მერე კასეტებით ქადაგებები აბა ის რევოლუციის მერე ჩავიდა საერთოდ პარიზიდან ჩაფრინდა და რო კითხეს რა გრძნობთო, პასუხი იყო არა, ის საკმაოდ პირქუში პიროვნება იყო ამ კუთხით თქვა რომ არაფერს არ გრძნობო და ერთ-ერთი სხვათაშორის ძალიან მასობრივი რევოლუცია იყო თუ არ ვცდები, ანუ მოსახლეობის პროცენტული თანამონაწილეობის მხრივ ძალიან დიდი რაოდენობა იყო ქუჩაში გამოსული. და ნუ ეხა ირანის რევოლუცია შორს წაგვიყვანს, რეალურად აქ რეჟიმიც გამოლპა. რეალურად ხო როგორც ბაშარ ასადიც დამტკიცდა, რომ 10 წელი იბრძოლეს, მაგრამ შეერი ჯარისკაცები რო ყავს იქ რუსეთის ვერ მითმეტეს. მე მითმეტეს როცა რჩება იდეოლოგიის გარეშე და ხვდები რომ უბრალოდ მართველი არის მთავარი ღირებულება და როცა არსებობს თქვათ რაღაც იდეოლოგია, ეხა რაც ირანზე თქვი, იგივე იყო სოციალისტური რევოლუცია რუსეთში, ხო ესეა, იმიტომ რომ ბოლომდე იყო ცარიზმი, რომ რამხელა უბედურება იყო ცარიზმი და იმის დამხობა და შემდეგ ჩანაცვლება აი იმ რაღაც თანასწორობით და იმ იდეებით, რაც არის ლაპარაკი. მაგრამ ჩვენ რაც დაგვჭა დრო დაახლოებით 10 წუთი, ჩვენ ლოკალურ კონტექსტს რო დაუბრუნდეთ, აი ეს ცვლილებები მსოფლიოში შენი აზრით რა გავლენას ახდენს საქართველოზე და რა შეიძლება შეიცვალოს ჩვენთან გარკვეულად, აი ხა რაც მიმდინარეობს ჩვენთან, ეს არის იდეოლოგიური ჭიდილის კუთხით. თითქოს ოპონირება ქვეყანაში ხდება საერთოდ ორი სხვადასხვა პლანეტიდან. ორი აბსოლუტურად დამოუკიდებელი მსოფლმხედველობა არსებობს. საერთო საფუძველი თითქოს გამოცლილი აქვს ყველაფერს და კამათი მიდის და უბრალოდ ვეღარც მიდის ეს, იმიტომ რომ შეუძლებელი ხდება ადამიანთან რაღაცაზე ლაპარაკი. ხო, ნუ თუ კითხვა ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ ასეთ მდგომარეობაში, თქვათ და რა ეშველება იმ საზოგადოებრივ წინააღმდეგობას, რაც ქვეყანაში არსებობს. არაფერი, ეს მხოლოდ გამწვავდება. ნუ ეგ ეხლა სხვა თემაა, მაგრამ გამწვავდება, იმიტომ რომ ნუ რა ქმედებებიც იდგმება და რაც თქვათ რა ნაბიჯებიც იდგმება, ნუ ზოგადად მაშინ შიდა პოლიტიკაზე მოგვიწევს გადასვლა, ეხლა ზოგადად ის მდგომარეობა რაც გვაქვს და ეს ესკალაცია არსად არ წავა, პირიქით უფრო გართულდება, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ თქვათ საქართველოს მთავრობის მხრიდან რამე სურვილს, რომ რამე კომპრომისი განხორციელდეს. საგარეო პოლიტიკას რო დაუბრუნდეთ, რა უნდა ვქნათ? ჩემი აზრით აქ უფრო ცხადია რა უნდა ვქნათ და მიუხედავად იმისა ვინ როგორ თვლის რეალურად ის სტრუქტურული მოცემულობა ხო არსად არ მიდის. ნებისმიერი საქართველოს ხელისუფლება იგივე სტრუქტურული გამოწვევის წინაშე იქნება, რაც და იგივე მეტნაკლებად იგივე გადაწყვეტილებას ამ ომს თუ ავიღებთ ირანთან მიმართებაში, ჩვენ უნდა დავიჭიროთ ალბათ ესეთი შუა და ჭყალებში გამოვხატოთ შეშფოთება, ხო? ეხა ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენ არა ვართ არაბული სამყარო, სომხეთმაც კი თქვა დაგმო ირანზე თქვათ ეს თავდასხმა. ჩვენ ისრაელთან ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს. ამავდროულად საქართველოდან ირანის საზღვრამდე რამდენია 400 თუ 500 კილომეტრი, ხო? ეგ მეორეა კიდე, რომ ჩვენ ხანდახან რუკას არ ვუყურებთ, ჩვენ გონია რომ ირანი რა არის 500 კილომეტრი ბათუმია, ხო? და შესაბამისად ჩვენ უნდა დავიჭიროთ აი ეს მოზომილი პოზიცია, რომ ჯერ ესეთი არც არავინ გთხოვს, ეხა ჩვენ ვერ პლანეტას ვერ გავუსწრებთ და ეხა რა სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, რომლებიც რაღაცებს გთხოვდნენ, ეხა ამ კონკრეტულ იმაში, რა ქვია, კონტექსტში მოთხოვნებს ვერ ვხედავ. არა, აქ ხო იქ ის მოთხოვნაც ხო ეხა ის სხვა ცალკე თემაა, ვირას რა გთხოვდნენ და ვინ რა როგორ გაიგო, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო არც არის, ეხა ისრაელსაც ჩვენ სულ არ უნდა ისრაელს ეხა შენი სოლიდარობა არ ჭირდება, ეხა ვერბალური სოლიდარობა, ვინ საჭიროა ისრაელს ეხმარება რაკეტები და შესაბამისად ის პოზიცია რომ ჩვენ რა თქმა უნდა არც არაფერს გმობთ, უბრალოდ გავხატოთ შესფოთებას, მე მგონი არის ის, რაც ეხა საქართველოს შეუძლია და რაც რეგიონალურ კონტექსტიდანაც ესე გამომდინარეობს დაახლოებით, ხო ეხა აზერბაიჯანსაც დაახლოებით, ახლა ზუსტად არ ვიცი რა დაწერა აზერბაიჯანის საგარეო საქმეებში, მაგრამ ალბათ ეს იქნებოდა. ნუ სომხეთმაც ცოტა უფრო ისეთი ნაბიჯი გადადგა, იმიტომ სომხეთს ბევრად არის მჭიდროდ არის ირანთან დაკავშირებული და ესეც გასაგებია. ჩვენ არა ვართ ახლა თურქეთი 80 ალბათ უკვე 80 გადაატანა. ირანი ძალიან დიდ როლს ასრულებს სომხეთში იმ კუთხით, რომ უსაფრთხოების კუთხითაც, იმიტომ რომ აი ეს აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის მომწყვეტ. და ისიც უნდა ითქვას, რომ ირანი აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ეხლა ხო, ანუ მე მგონი ეს საკითხია საერთოდ Facebook, ანუ სადავოც არა, ვინმე ამბობს, რომ ხა ჩვენ რამე სხვა პოზიცია უნდა გვეკავოს, ან რამე უფრო, რა ვიცი, უფრო, ანუ ესე მე მგონი არც არავინ არ წეღა რაც ვახსენე, რომ თუ რამ ისევ შიდა პოლიტიკას რო დაუბრუნდეთ, უკრაინის კონფლიქტის მოდელის გადმოტანა ხდება აი ამ კონფლიქტზე და ბევრი ადამიანი იწყებს იმის, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება ესე დუმს რა გაგებით, რომ არანაირად აქტიური არ არის, არა, აი თითქოს ჩნდება ეს დამოკიდებულება, რომ უნდა დააფიქსირო, მაგრამ აი თუ არ აფიქსირებს, ანუ რაღაცნაირად წველი სურვილია ოპოზიციური, რომ საქართველოს ხელისუფლება სრულად პროირანულ პოზიციასთან გაიგივეს. გავიხსენოთ ჯო ვილსონის ყმადაღებული ტვიტები, სადაც როგორც კი ტრამპმა ეს და რუსეთის ეს ვთქვათ დიალოგი შედგა, იმ წუთში ჩვენ გავხდით საქართველოს ხელისუფლება გახდა პროირანული და პროჩინური, როგორც კომპრომატი, აი ვილსონიანულ სამყაროში, ხო ხვდები? ეს სერიოზული დამოკიდებულებაა და ამ ესე ვთქვათ ნარატივებს მერე მიყვება ეს ოპოზიცია და ოპოზიციაზე იმიტომ ვლაპარაკობ, რომელიც ესეთი უკვე ჭრელი წარმონაქმნია, რომ აქ გადის ის საზოგადოებრივი წინააღმდეგობა. ამიტომ მინდა რომ მე ამ საზოგადოებრივი წინააღმდეგობის ფრონტის ხაზს დაუბრუნდე. შენ კი ამბობ, რომ ეს გამწვავდება, მაგრამ მე მგონია, რომ აი ეს არჩევნები, რომელიც ოქტომბერში იქნება, პირიქით ამ ვითარებას განმუხტავს. იქნება გარკვეული კულმინაცია და შემდეგ ეს იქნება ამის განმუხტვა, იმიტომ რომ ის პროცესი, რაც დაიწყო წინა საპარლამენტო არჩევნებიდან, რომელმაც ეს პრაქტიკულად გააყვანო, დამარცხებულმა მხარემ დამარცხება ვერ მიიღო და გადავიდა წინააღმდეგობაზე. აი უბრალოდ ჟანრის კანონია, წინააღმდეგობა სჭირდება რესურსი. თუ რესურსი გამოილია, მაშინ წინააღმდეგობა დამარცხდება. მაგრამ თქვენ როგორ გესახებათ განმუხტვის დადგომა, ვთქვათ ეს ყველასთვის ცნობილი კანონების შეცვლის გარეშე და ასევე ხალხი ციხეში ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ უბრალოდ არჩევნების მორიგი არჩევნების მოგებით აი ეს პროცესი, სიმპტომის პროცესი ხო ეს არ მგონია ეს სიმპტომის პროცესი სადმე წავიდეს. ქვეყანაში შეიქმნება, ამიტომ რომ ეხა სერიოზული დისკუსიაა ხო ოპოზიციაში, რომ ვინ იღებს მონაწილეობას არჩევნებში, ვინ არა. პრაქტიკულად გამოკვეთილია ნაწილი, რომელიც აპირებს რომ მონაწილეობა მიიღოს. ანუ ჩვენ ქვეყანაში მივიღებთ სისტემურ ოპოზიციას, რომელიც იქნება ოპოზიციაში, მაგრამ რაღაც დიდ სურათში ის ჩაეწერება, ანუ ის აღიარებს არსებობს სახელმწიფო, იქ ტარდება არჩევნები, მოსწონს, არ მოსწონს, გააჩნია რაღაცა ნაწილი და ამის ნაწილი გახდება და ჩვენ ეს ქართულ უახლეს ისტორიაში გვაქვს ეს გამოცდილება, როდესაც მაგალითად როდესაც იმ სისტემურ ოპოზიციასაც აკრძალვით ემუქრებიან, ამიტომ მუქარა ყველაფერი გასაგებია, ეგ ანუ მე გეთანხმები, რომ თუ ეს რიტორიკა ამგვარად გაგრძელდა, ეგ რისკი არსებობს. ხო, ანუ მაგრამ ამავე დროს არსებობს შანსი იმისათვის, რომ თუ კი ჩვენ მივიღეთ ქვეყანაში სისტემური ოპოზიცია, რომელიც ეწერება აი ამ სისტემაში, მაშინ აღარ არის ესე ვთქვათ, საჭიროება, რომ ყველა გაგუდო, გააქრო. ხო, ნუ მანდ არის საფრთხე სისტემურ, ანუ საფრთხეა, რომ ვთქვათ, კპრფ-იზაცია თუ დაიწყო და ანუ რუსეთშიც ხო არის ვთქვათ ესე ოპოზიცია, მაგრამ ის რეალურ მაგრამ ზოგადად როგორც ვთქვით, პროგნოზირება უმადური საქმეა, შეიძლება სულ სხვანაირად წარიმართოს. მე მაგალითად ვემხრობი თეორიას, რომ თუ რომ არ შექმნილიყო სრულად ხელოვნური კრიზისი 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგად, არანაირი შემდგომ განვითარებული მოვლენები არც 28 ნოემბერი არაფერი არ იქნება. მე ვარ ეხა ამას ვერავინ და ისტორიას არ უყვას თურმეობითი, ხო? და 28 ნოემბერი იქნებოდა თუ არა რო არა. მე ვარ ამ თეორიის მომხრე. 26 ოქტომბერის არავინ არ იცის, მაგრამ რა თქმა უნდა, ზუსტად ვერავინ ვერ იტყვის. ალბათ ხო, ხა მე ესე მგონია სუბიექტური, ალბათ რაღაცა ტრაექტორია სხვანაირი იქნებოდა. მე პირადად სუბიექტური ვარ, ვერ მექნება პრეტენზია ობიექტურ ჭეშმარიტებაზე, მაგრამ ჩემი შთაბეჭდილება და ხედვა ესეთი, ამ თეორიიდან გამომდინარე მგონია იგივე, რომ შესაბამისად აი ამ კრიზისის შემდეგ ეს რაღაც არჩევნები ამას რაღაცნაირად განმუხტავს და გაასწორებს, იმიტომ რომ შეუძლებელია მუდამ ესე გაგრძელდეს. იმიტომ რომ მუდამ ესე გაგრძელება რაღაცას ანუ მაშინ ყოველ დღე ახალ-ახალი ინსტრუმენტი გახდება საჭირო იმისათვის, რომ შენ რაღაც პროცესი დაიჭირო, ხო? იმიტომ თითოეული რაღაც აკრძალო, მერე ვიღაც ადამიანს თუ გადაწყვიტა, რომ ბოლომდე რადიკალური იყოს, უბიძგებს სხვა შესაძლებლობის პოვნისკენ, ხო ესეა. მაგრამ ანუ შენ ფიქრობ, რომ უბრალოდ ეს ყველაფერი კიდევ უფრო მეტად გამწვავდება. არა, ყველაფერს რა პირობასაც ეხა წინა პირობასაც ეხლა ხედავ. ზოგადად სამწუხაროდ რა ვითარებაც ამ წუთას არის, ჩვენ ვხედავთ, რომ ეს საქართველოს ხელისუფლებას გადაწყვეტილი აქვს, რომ ეს ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, ასე ვთქვათ, ჩააქროს ეს კერა, თუმცა მეთოდები, რომელსაც ირჩევს, შეიძლება ეს ხო ის არის ზოგადად ხო ფიზიკის რაც უფრო მოუჭერ, მერე შეიძლება დუღილი. ამიტომ ორი მეთოდია, ნახე რას ვუსახი, ერთი არის ჩაქრობა, გაქრობა, ბოლომდე დათრგუნვა, სადღაც წიაღში ჩატანა, მეორე არის ამისთვის რაღაც არხის მიცემა, ანუ იძულება, რომ მოაქციო ეს რაღაც კონსტრუქციულ კალაპოტში. ხო, მაგრამ თუ ახლა მართლა Facebook პოსტების გამო ხალხი სასამართლოში დაიბარეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო, შეიძლება ვიღაცამ არ დაწეროს Facebook-ზე, მაგრამ ნუ ეგ უკვე საითკენ რა ვითარება იქნება ქართულ პოლიტიკურ და სოციალურ სივრცეში ამ კუთხით, არ იქნება კაი ვითარება და ამ კუთხითაც და ზოგადადაც ხო არის ლაპარაკი, რომ ამერიკასთან გვირდა ურთიერთობების გადატვირთვა. მე მგონი აი შიდა პოლიტიკური გადატვირთვა გვჭირდება, მე მგონი, იმიტომ რომ ჩვენ 2030 წელს თქვა რომ ანუ წარმოიდგინეთ როგორი მდგომარეობაა, ხო? ერთის მხრივ ჩვენ გვესმის ევროკავშირის ელჩის კრიტიკა. ხო, რა თქმა უნდა 2030 ევროკავშირის ელჩის კრიტიკა, რომ ანუ ის რაღაცა რომ დაიჭირა მხარე, რომ ის არ არის თავისუფალი, მან ის თქვა, იმიტომ რომ ის პრაქტიკულად არის ინსტრუმენტი, ეს არ არის ის, როგორც უნდა იყოს ევროკავშირის ელჩი. და მეორეს მხრივ დღეს გააკეთა კომენტარი, რომ არა, ჩვენ 2030 წელს ჩვენ გვინდა რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. უბრალოდ ეს ტრაექტორია უნდა იყოს სხვანაირი, ეს უნდა იყოს აი ამ ღირებულებით. ანუ მე რის კონსტატაციას ვაკეთებ, რაც შენ იძახი, ანუ პარადიგმა ეს ნარატივი, ანუ იგივეა რა. საქართველო დეკლარირებულად აი ამ ორიენტირს ხა ის ვიღაცა შეიძლება დღეს არ ჯეროდეს რანაირად აი ამ პოლიტიკით იქ, მაგრამ გვაქვს ეს მოცემა. ხო, ეგეც ხო ხა ისეთი ნათქვამია, იდეოლი ნათქვამია, რომ 2030 წელს ევროკავშირის წევრი გავხდებით, მით უმეტეს ეს ჩვენზე ხო არ არის. ეგ ყველაფერს რო თავი დავამატოთ, ჩვენზე არ არის. რაც შეეხება ელჩს, აქ მარტივად უნდა ითქვას საკითხი, რომ ელჩი ახმოვანებს თავის მთავრობას ამ შემთხვევაში ეხა ევროკომისიას, როგორც ყოველთვის მიმაჩნდა, რომ ეხა ამერიკის ელჩის ლანძღვა ის არ არის დამოუკიდებელი, ხო, ის ახმოვანებს, როდესაც ტვიტერზე წერ, რომ ამერიკის ელჩი აქ ორ სახელმწიფო გადატრიალებას გეგმავ და რეალურად მაშინ თქვი პირდაპირ, რომ თქვა და აი ეხა რასაც ამბობ, რომ ელჩი უდრის მის დამნიშნავს. აი ამერიკის საელჩომ აი ეს ვთქვა თეზისი დაამსხვრია ჩვენთან, იმიტომ რომ ამერიკის ელჩმა, რომელიც გადადგა სრულიად გაურკვეველ ვითარებებში საქართველოში, მან მაგალითად ის აქვეყნებდა, ძალიან პასიური იყო კომენტირებისას, აი შეცვლილი ამერიკული ადმინისტრაციის წარმოდგენისას. ხო, მაგრამ ესეც ზუსტად იმიტომ, რომ ვაშინგტონში შეიცვალა ხელისუფლება და შეიცვალა, მაგრამ შენ ხო შეიძლება რომ რეალურად ასახო. ის მოკრძალებული იყო რუბიოს ციტირებისას. მან სტენოგრამულად გამოიტანა რუბიოს პასაჟი, რომელსაც ჯო ვილსონს უპასუხა კონგრესში მოსმენისას. მაგრამ მაგალითად პრეზიდენტ ტრამპის მილოცვა საქართველოს პრეზიდენტის მიმართ მან საერთოდ არ გამოაქვეყნა, ხვდები? აი მე ამას ძალიან მალე მოყვა ეს ცვლილება. სხვა ანუ რის თქმა მინდა რომ ფაქტია რომ შეინიშნება რომ და უკრაინის ელჩის ხსენებული მაგალითიც ამას ადასტურებს, რომ შეიძლება არსებობდეს ერთგვარი აღძრა ელჩის პერსონასა და იმ ზოგად პოლიტიკას შორის ზოგადად ასე რომ სად ელჩი გადადგება საელჩოში ეს მოხდა, რატომ შეიძლება მოხდეს? მაგრამ მსგავსი ტენდენციები არსებობდეს ევროკავშირში. შეიძლება, მაგრამ დიდ საკითხებზე, როგორცაც თქვათ ეს ყბადაღებული საკითხი, რომ ამერიკის ელჩი აქ მეორე ფრონტს ითხოვდა და სახელმწიფო გადატრიალებას, ეხა ეგ წარმოუდგენელია, რომ ამერიკის ელჩს თუ რამე დედაქალაქის დაშვების გარეშე, ხო, ეხა თვით ინიციატივა ეს ვერ იქნებოდა და შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ამერიკის ელჩის ლანძღვა რო აქ მეორე ფრონტს ითხოვდა, მაშინ უნდა როცა ამბობ ას ბეც უნდა თქვა, მაშინ გამოდი და თქვი რომ ან ბეს მიხვდება ხალხი. ხო, ან ბეს მიხვდება ხალხი, ან ის ითქვას რომ რა თქმა უნდა ხა ბაიდენი აქ მეორე ფრონტს არ მოითხოვდა, იმიტომ რომ რეალურად დიდი ალბათობით და დამტკიცებული რომ პირველი ფრონტიც არ უნდოდა, ხო? მაგრამ რა კი დაიწყო, მე რა უნდა ქნა. ფაქტია რომ ნუ ყოველ შემთხვევაში სხვა ფორმები ჩანს, რომ წმინდა სამხედრო თვალსაზრისით უკრაინისთვის ეს არ იქნებოდა ურიგო აქ მეორე სამხედრო თვალსაზრისით აქ მეორე ფრონტის ხილვა. ანუ მე არა ვარ სამხედრო მე მოიწევს სხვა რაღაც. ანუ კურსკი ჩათვალე რომ იყო მეორე ფრონტი რეალურად. კურსკის ოპერაცია, როცა შეიჭრა უკრაინა რუსეთის ტერიტორიაზე. კი ბატონო, მაგრამ ნუ კარგი, აი ეგ შორს წაგვიყვანს, მაგრამ ისე სამი დღე და რა ვიცი რუსეთ-თურქეთის საზღვრის აღდგენა რანაირად შედიოდა ეხა ამერიკის ინტერესში, ეგ შორს წაგვიყვანს ეგ. კი ბატონო, ამაზე სხვა დროს ვილაპარაკოთ, დაველოდოთ მოვლენებს როგორ განვითარდება. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ამ საინტერესო დისკუსიისთვის და იმედია რომ შემდგომ კიდე გვექნება საშუალება გავაგრძელოთ ეს შეხვედრა. ჩვენ კი გემშვიდობებით, დღევანდელი ეთერი დასრულებულია, ეთერში დაუბრუნდებით ხუთშაბათს.